ხელოვნების მოსყიდვასთან დაკავშირებულ აკრძალვებს აზრი აქვს კენჭისყრის დასრულებამდე. მას შემდეგ აზრი ეკარგება, ხოლო თუ საუბარია ტურებს შორის, პირველ და მეორე ტურებს შორის არსებულ პერიოდზე, ეს პერიოდი ასევე ექცევა აკრძალვაში. ოქმების გადაგზავნას რაც შეეხება, აქ კანონი მხოლოდ ფორმალისტური თვალსაზრისით მოდის შესაბამისობაში არსებულ პრაქტიკასთან, იმიტომ რომ ეს პრაქტიკა ისედაც ოქმების გადაგზავნის პრაქტიკა ისედაც ესე ხორციელდებოდა. რაც შეეხება ჟურნალისტების რეგისტრაციასთან, დამკვირვებლებად რეგისტრაციასთან დაკავშირებულ აკრძალვას, და იგივე პირს უნდა ეკრძალებოდეს ერთდროულად, როგორც მედია ორგანიზაციის წარმომადგენლად რეგისტრაცია, ასევე დამკვირვებლად რეგისტრაცია. აქ არანაირ რაიმე სხვა შინაარს, გარდა იმისა, რომ მოხდეს საარჩევნო კანონმდებლობის სრულყოფა, არ არის.